გამოშვიდობისა. მე მაია ასრაფიანი დღეს წარმოგიდგენთ ძმა რომის. როგორია ალბათ გაინტერესებთ. ამიტომ სტუდიაში მოვიწვევ მარიკ ყაზარაძეს. მარიკ, ხო სტუდიაში. მშვიდობისა, მარიკ, როგორ ხარ? შენ? მადლობ, კარგად. მოდი მოგვიყვები შენი ბნელი ისტორია. შენ იყავი ბრმა, მაგრამ გავიდა დრო, გამოჩნდა ხანი, გამოჩნდა ვიღაც კეთილი, რომელმაც შენ იქ იმ დროს სიბრმავე მისი თვალი აგიხილა და საწოლი გაგიკა. როგორი იყო შენი მძიმე წარსული? გესმის? არ შემიძლია ამ ყველაფერზე ვისაუბრო ემოციის გარეშე. როგორც ალბათ რაღაცით მნიშვნელოვანი ვიყავი. და მათ მე სათვალე მიყიდეს. მართლა? მოდით ახლა ესე არ შეიძლება პროფილი დამთავრდეს, რომ ეს კეთილშობილი ადამიანები არ მოვიწვიოთ. სტუდიაში ვთხოვ ამ ორ ადამიანს, მარიამს და ალექსანდრას. უფრო სწორად მარიამ, ალექსანდრას და არა, მოდით! ხო. გამარჯობა. საღამო მშვიდობის, ეს არის ანი. თქვენ ხედავთ მათ ჩახუტებას, მათ უყვართ ერთმანეთი. ბრავო! მე მაინტერესებს თქვენ როდის შეამჩნიეთ მარიამის სიბრმავე? მოვიდოდი მე და ალექსანდრა და კადრში გამოაჩინეთ ლამაზი გოგოა. ხედავს. ვერ ხედავს და მე და ალექსანდრას ყოველთვის გვინდათ რაღაც იქეთ, იმიტომ რომ ალექსანდრა ტვინი არის დაღუპული და გვინდოდა მის შეგვეწირა და იმ ესეთი რაღაც და ამ გოგოში დავინახეთ ის რაც არ ვიცი. თითქოს უნდა გაყოლოდა ძოლა და რაღაცა და კარგით. ეს ბოლოს მათ გადაარჩინეს დუმანი მზერის სათვალე. თქვენ თუ გაქვთ რამე პრობლემა დაგვიკვარჩვევით ტელეფონის ნომრებზე 8 9 32 რაღაცა რაღაცა 12 არა 32 მაპატია. კარგად. მე მაია დავბრუნდები სეზონი აი ეს დამთავრდა. ჩემთან ბარდაკით მობრძანდი. ჩვენ.